Salam, მეგობრებო, ესე იგი დაუგეგმავი თემა მიწის გადასახადთან დაკავშირებით, ხო, რა ქვია მაგას, ცვლილებები უძრავი ქონების ბაზარზე. ესე იგი მიწის გადასახადთან და რაღაცა უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, რა. ეხა მე ვისაუბრებ ზოგადად. იქ ეხა დეტალებში იურიდიულად როგორ არის ჩაშლილი ექსაკითხები, მე არ მაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს განვიხილოთ. რატომ უნდა იყოს გადასახადი მიწაზე, როდესაც მიწა არის შენს მფლობელობაში, რა. ჩვენ საუბრობთ ამაზე, რომ ანუ ადამიანს მამაპაპისეული მიწა გაქვს დარჩენილი და სახელმწიფოს უნდა გადაუხადო, ანუ უბრალოდ ბიუჯეტში უნდა შეიტანო თანხა და უნდა გადაიხადო თანხა. ანუ ადამიანებს აინტერესებს რატომ უნდა გადაიხადონ, ხო? ეხა აქ TikTok-ის ზე დადებული სიუჟეტია, ტელევიზიის პირველი არხის სიუჟეტია, TikTok-ზე შევინახე სპეციალურად და დასაწყისი მომენტი მოусმინოთ და მერე ვისაუბროთ რა მოკლედ და ესე პირდაპირ ჩავთავ ხმას მოусმინოთ 1-2 წუთი და გავაგრძელოთ მერე. უძრავი ქონების მესაკუთრეებს სიახლეებიენით. ყოველას ვინც გარკვეულ ქონებას თვლის, შესაძლოა ქონების გადასახადის გადახდა მოუწიოს. ფინანსთა სამინისტრო რეფორმაზე მუშაობს, რომლის მიხედვითაც ქონების გადასახადი ფიზიკური პირების ყოველწლიურ შემოსავალზე აღარ იქნება დამოკიდებული. თარგის ექსპერტები ამბობენ, რომ ამ ინიციატივის დამტკიცების შემთხვევაში კარგად უნდა გაკონტროლდეს, თუ რა ფინანსური რესურსის მქონე ადამიანებს დაუწესებათ გადასახადი, რათა ეს მათ მძიმე ტვირთად არ დააწვეს. უძრავი ქონების ბაზარზე კიდევ სიახლე კი საკუთრების გასხვისებას ეხება. კერძოდ 2024 წლიდან ფიზიკური პირებისთვის უძრავი ქონების გაყიდვისას გარკვეულ შემთხვევაში გადასახადის გადახდის დრო დაჩქარდება, რაც გულისხმობს ახალი ინიციატივა მთლიანობაში ქონების გადასახადის შესახებ. რა შეფასებებს აკეთებენ დარგის ექსპერტები და რა უნდა იცოდეს მოქალაქე, თუ ბინას სახლს მიწის ნაკვეთს თუ კომერციულ პარკს მისი შეძენიდან 2 წლის განმავლობაში გაყიდის? მარიამ მერიქიშვილი გვეტყვის ახლა ამას, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. თამშვიდობის მაიამი, ესალმები ჩვენს მაყურებელს, ვიდრე ექსპერტების მოსაზრებებზე გადავალთ, გეტყვით, რომ ქონების გადასახადის რეფორმა, რომელზეც ფინანსთა სამინისტრო მუშაობს, მოიცავს როგორც იურიდიული, ასევე ფიზიკური პირების ქონების გადასახადს. რეფორმის მიხედვით ქონების გადასახადი ოჯახების შემოსავალზე არ იქნება დამოკიდებული და ის იმ ფორმით განისაზღვრება, რომელსაც ფიზიკური პირები თუ კომპანიები ფლობენ. შესაბამისი პროექტი უკვე მომზადებულია და მისი წარდგენა პარლამენტისთვის საგაზაფხულო სესიაზე იგეგმება. მთავრობაში გეგმავენ, რომ კონკრეტული ზონების მიხედვით კონკრეტული კვადრატული ღირებულება დადგინდეს, თუმცა იქვე ამბობენ, რომ დეტალებზე საუბარი ჯერ ნაადრევია. თავად დარგის ექსპერტების მიიჩნევენ, რომ დღეს არსებული წლიური შემოსავლის 40,000 ლარიანი ზღვარი, რომლის მიხედვითაც პირებს ქონების გადასახადის გადახდა უწევთ, მოძველებული მეთოდია და დღეს აქტუალური აღარ არის, რადგან შესაძლოა ადამიანს საქართველოში საერთოდ არ ჰქონდეს შემოსავალი და სხვა ქვეყანაში ჰქონდეს, ან მეორეს მხრივ შეიძლება შემოსავალი საერთოდ არ ფიქსირდებოდეს, მაგრამ მილიონობით ქონების პატრონი იყოს. დარგის ექსპერტები ამბობენ, რომ ეს კანონი დიდ მასებს შეეხება და თუ ადრე 100 კაციდან ქონების გადასახადს 10-15 ადამიანი იხდიდა, ახლა ეს რიცხვი საგრძნობლად გაიზარდება. თუმცა აქვე იმ რისკებსაც მიუთითებენ, რაც შესაძლოა ამ რეფორმას მოყვეს და აღნიშნავენ, რომ არიან ადამიანები, რომლებსაც წინაპრებისგან დარჩათ კონკრეტული ქონება, თუმცა დღეს მათ შემოსავალი არ აქვთ და მათთვის ქონების გადასახადის დაკისრება დიდი ფინანსური წნეხე აღმოჩნდება. ამიტომ ექსპერტები ფიქრობენ, რომ რეფორმის დამტკიცების შემთხვევაში სწორი ზღვარია გასავლები, თუ ვინ და როგორ რა ფორმით გადაიხდის ქონების გადასახადს. ეხა გაჩვენოთ, ეხა რა მინდა გითხრათ. ეხა პირველ რიგში მინდა გითხრათ ამ ტიპის სიუჟეტებს რა სპეციფიკით ამონტაჟებენ და რა სპეციფიკით ხდება ამ ტიპის სიუჟეტების გადაღება, რა. ანუ მასებზე როგორ მუშაობენ, ეხა აგიხსნათ, რა. პირველ რიგში ამას არ აქვს მნიშვნელობა, ხა პირველი არხია, მეორე თუ მთავარი თუ იმედი თუ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ძირითადად მთავრობის დავალებას ასრულებს ყველა, რა. ეხა გეტყვით რა ხდება. ეს უბრალოდ იქ პროპაგანდა არის ერთი მხრივ, აი ესე გაკეთებული, რომ ვითომ თქვა მთავარი არხი ოპოზიციური ტელევიზიაა და იმედი მთავრობის ტელევიზია და ეგენ ყველაფერი, ანუ ისე არის გაკეთებული, რომ ყველას თავის მაყურებელი ყავდეს და ესე თქვა ხალხის გარკვეულ ნაწილს ბოლის გამოშვების, ორთქლის გამოშვების საშუალება ჰქონდეს. აი როგორც ესე თქვა ვარდების რევოლუციას, აი მაგალითად რო ვთქვა რა, აი ვარდების რევოლუცია და ნაციონალური მოძრაობის მოსვლა იყო, ანუ პროპაგანდის მიხედვით იყო, ვითომ დასავლეთისკენ მიმართული პროპაგანდა, ან პროპაგანდის მიხედვით იყო დასავლეთის
ან რა ისე ვთქვათ, პოლიტიკური კურსი თითქოს დასავლეთისკენ ჰქონდა, ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობას და ამ დროს ყველაფერი ყველანაირად რუსული გეგმა შესრულდა და რუსეთზე გაიყიდა ყველაფერი, ანუ პროპაგანდა ეგ, ანუ ტელევიზია არის თვალის ახვევა რა და სინამდვილეში გააკეთონ სხვა რამე რაც თვითონ უნდათ, ანუ ამის თქმა მინდა და ეხლა რომ ვითომ სხვა მთავრობა არ თქვა ოცნება და თითქოს სხვა რაღაცა ხდება, სინამდვილეში სისტემა არის ერთი, ანუ იქ დეპუტატები, პარტიები, სახელწოდებები, აბრები, რაღაცა პლაკატები, ლოზუნგები, მოწოდებები, რა ქვია მაგას, სარეკლამო და არჩევნების ვიდეო რგოლები, ეს ყველაფერი არის ხახნო, ანუ ბუტაფორია რა, ანუ ეს ყველაფერი არის ბუტაფორია. თვითონ მთავრობა წინაც, იმის წინაც ეხლანდელიც ხო? ერთადერთი ზვიად გამსახურდიას დროს ყოფილი მთავრობა იყო, ანუ რეალურად ხალხის არჩეული და ხალხის რეალურად არჩეულ მთავრობას რა ემართება, რა მოყვება, ანუ რომ სისტემა არ გაახარებს, ეს ჩვენ ნახეთ 90-იანი წლების სახით. ეს დიდი თემაა ცალკე, ანუ რომ სისტემა არ გაახარებს, იმიტომ რომ რუსული სისტემაა და რუსული სისტემაზე ვზივართ ჩვენ და ამაზე კიდე მე კვირდებით და გავაკეთებ აუცილებლად ვიდეოს, დეტალებში განვიხილავთ. ხო და ანუ იმის თქმა მინდა რომ ეს ყველაფერი არის მთლიანად მატრიცული სისტემა, რასაც ჩვენ ვძახით. მატრიცა ეს კი არ არის, არაფერი არ არსებობს და ჰოლოგრამები ვართ, მაგაზე არ არის საუბარი. ანუ მატრიცული სისტემის გადასახადი, სინამდვილეში მიწის გადასახადი არის მატრიცული სისტემაში ყოფნისთვის გადასახადი ერთ-ერთი რა, ერთ-ერთი. ეხლა სიუჟეტი როგორ არის დამონტაჟებული? ჯერ პირველ რიგში იწყება სიუჟეტი იმით, რომ შეს, ანუ ნახეთ როგორ იწყება, შესაძლებელია რაღაცა მოხდეს, ანუ პირდაპირ არასდროს არ არის მსგავსი კანონ პროექტი, როდესაც უკვე იციან რა თქმა უნდა წინასწარ არ დაგეგმილი ყველაფერი რა როგორ უნდა გაკეთდეს, ხო? ანუ ტელევიზიით არასდროს არ ესე ხისტად არ ამბობენ, რომ კარო შეთქვა აი 2024 წლიდან აი 500 ლარი გექნებათ გადასახდელი ამაში. ან ჯარიმა იმატებს ესე. არა. შესაძლოა ჯარიმების რაოდენობა რაღაცა ოდენობა გაორმაგდეს. ან რაღაცას, ანუ სიტყვა შესაძლოას იყენებენ, იმიტომ რომ ან მოხდება ან არა რა, რომ ანუ ადამიანი არ დაიძაბოს, ადამიანს ნამდვილი პროტესტი არ გაუჩნდეს, ხო ხდებით და ნელ-ნელა აჩვევენ. მე ხაქ რა არის? პირველი თავიდან ახლა თუ გადაახვიეთ და ნახეთ, ეხლა მე რაც დავაპაუზე აი აქამდე მოყვა რეალური ამბავი ჟურნალისტმა და მე იქ მეორე ჟურნალისტმა რა საიდანაც ჩაერთო. ანუ რეალობაში რა უნდა ხდება და რა უნდა მოხდეს, აი ამათმა მოყვდნენ ეს ყველაფერი. აი ეხლა უკვე ეხლა ამას ერთი წამი ჩავთო პრუსთან. ეს ყველაფერი აი იმის მერე რაც მიდის, არის ექსპერტების ვითომ იდეები და აზრები, არის ბლა ბლა ბლა. ანუ რა, რომ ეს არის ერთგვარი ინფორმაცია, რომ ყურს მოექონოს და აი ყურს რომ ესე ამონოს ადამიანს, ადამიანს ყურს რომ ესე ამონოს, რომ აი რაღაცა მთავრობა კი ესე აპირებს, მაგრამ ვიღაც ექსპერტები ხალხის მხარეზეა, რა ხო ხვდებით? ამ დროს ეს არის აი ეს, ეხლა თვითონ ექსპერტებს კი არ ვაკნინებ, მე ვამბობ რომ ამ ტიპის განცხადებები არის, ანუ გრამაფონში ნათქვამი, ანუ არაფერი არავის არაფერს არ აძლევს, კანონს მიიღებენ და ხალხი მოუწევს გადასახადის გადახდა. ანუ აქამდეც იყო ეს რაღაც გადასახადი, მაგრამ მე არ დამიძერნი, არც მინახავს, რაღაცა სოფელი გაქვს ადამიანს, რაღაცა გაქვს, მაგრამ ეხლა უკვე ისეთი იძულების სახით იქნება გადახდა, რომ თქვა თუ დაგიგროვდება, ალბათ ნახავთ თვითონ აეგრე იქნება რა თქმა უნდა პარკი, რომ თუ დაგიგროვდება წლების გადაუხდელი და რაღაცა ჩამოგართმევენ მიწას რა მთლიანობაში. აი ახლა უყურე ნახეთ საგან, მაგრამ ისინი არიან დღეს შრომის უნარონი, ან არ გააჩნიათ შესაძლებლობა. ანუ ერთგვარად შრომის უნარონი მიცა, ვისაც აი რა ტიპის კითხვაც შეიძლება გაუჩნდეს ადამიანს სიტყვაზე, აი არის დედაშვილი ხო სიტყვაზე რა, დედა მოხუცია, შვილი ინვალიდი რა რო ყავს, აი შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანი, ვერც ერთი მიდის ვაფშე სოფლამდე, ვერც შემოღობას ახორციელებს, ვერც გადახდას, ვერც რაღაცა იუსტიციის საიტზე შესვლას რა ვერ ახორციელებს, ან ვერ არავინ არ ყავს დამხმარე რაღაც, ანუ აი ხო ხვდებით ესეთი ტიპის მიწარა? მე მესმის რომ ანუ სახელმწიფოს რა თქმა უნდა უნდა იყოს აინტერესებდეს და უნდა იყოს დაინტერესებული, რომ ანუ ესე მიგდებული რო აქვს ხალხს მიწა, არ უნდა იყოს ესე მიგდებული, ოღონ უნდა გადაწყდეს ეს ისე, რომ ხალხის საკეთი დღეოდრო სიტყვაზე ეს ყველა თითოეული ოჯახის кейსი, თითოეული ოჯახის кейსი თუ იკადრეს და თითოეული ოჯახში მივიდნენ და აზომები გააკეთეს, ხო? ანუ თითოეული ოჯახის кейსი უნდა ინდივიდუალურად განიხილებოდეს, რომ აი მივიდა სიტყვაზე ადამიანი, ხო? ყველა ფერი იცის კაცო, ძალიან მარტივია, მიხვალ
ვის რა გადმორიცხვები აქვს ემიგრანტებიდან, იქიდან, აქედან, სამსახურიდან, ვის რა საშუალება აქვს შეაფასებ? ყველაფერი ქულებია, მონაცემებია, ეს აქ ქვია იმის სოციალური იმის მონაცემები, ყველაფერი არსებობს, ხო? მიხვალ ადამიანთან და ეტყურ სიტყვაზე, ჯობია გაკეთდეს ესეთი რაღაცა, რომ ვინც მალა უნაროა სიტყვაზე, ხო? და ვერ უგლის და რაღაცა, ვთქვა, მთავრობის წარმომადგენელი მოვიდეს და გითხრას, იცი რა, თუ ვერ უგლი, მაშინ მოდი ჩვენ შევისყიდით, ან ინვესტორს გადავცეთ, ან გადაგიხდით, ანუ ესე რო არ იყოს მიგდებული, მე მესმის რომ ქვეყანა, ანუ მთავრობა ბზრუნავდეს იმაზე, რომ ანუ არ იყოს, არ მოცდეს მიწები ტყუილად და ასევე დაჟე იმ ოლიგარქებსაც კი, ანუ იმ ტიპის ბიზნესმენებსაც კი, რომლებსაც ეს მიწები დაკავებული აქვს სიტყვაზე ჰექტრობით და ასობით და ათასობით ჰექტრობი აქვს, ჰექტრობით აქვს ნაყიდი, ანუ მარტო ამ ვიღაცა გაჭირებულს კი არ მიადგეს, იმასაც მიადგეს, რომ შენ ძმაო თუ არ იყენებ ამ მიწას, მაშინ მოდი გადაეცი ვიღაცას, ან იჯარით გადაეცი, ან სანადირო მეურნეობა გააკეთეს, ან ფერმა გააკეთე, ან რაღაცა ხეხილისის გააკეთე, ან რაღაცა ენერგი მეურნეობა გააკეთე, ან რაღაცა. აი მე მესმის, აი მთავრობა, აი თვითონ რეგულაციები საჭიროა, რა თქმა უნდა, ბევრი რამე გადასახალისებელი, ამაზე ორი აზრი არსებობს, რა თქმა უნდა, ანუ ბევრი რამე დასადგენია, გასარკვევია, უამრავი დეტალი აქვს იურიდიული და მიწის თემები და რამდენი სფერო და პროფესია არის ახლა აქ ჩართული, მაგრამ როდესაც აი ესე იგი არავისი არაფერი არ განინტერესებს და პირდაპირ უბრალოდ გადასახადებ და ამ გადასახადის არ გადახდის შემთხვევაში შენ უკვე წინასწარ გაქვს მიღებული გარკვეული რეგულაციები, ვის რას ჩამოართმევ და წაართმევ და აახევ, ეს უკვე პირდაპირ ანუ ანტიეროვნული ის არის, რა ქვია, ღონისძიება რა. და ეხა გეტყვით ემიგრანტებთან დაკავშირებით, ვაფშე რა ხდება და აი ეს დავამთავრო ეს თემა, მოიცა? აი ხო, ანუ ეხა ნახეთ როგორ რაღაც არის ადამიანს აქვს სიტუაცია, მე მესმის წეღა რაც ვახსენე რა, მე ვამბობ, მე ჩემ აზრს ვამბობ, დანჩენ თქვენ დაამატეთ. აი მე მესმის, ანუ ჩესთნით, აი ჩესთნად როგორ იქნებოდა და სამართლიანად როგორ იქნებოდა, მე მესმის რაც წეღან ვახსენე, რომ სახელმწიფომ სიტუაციაზე ანუ სიტუაციაზე რაღაცა ძალიან დიდი ტერიტორია და სიტუაციაზე აი რაღაცა მოგთხოვოს, აი თუნდაც სიმბოლურად რაღაც თქვა, აი თუ არ იყენებ, ხო, მოდი გადასახადი კი არა, მოდი აი სიტყვაზე ოჯახია, აი იყოს რაღაცა პროგრამები, რომ ანუ ახალგაზრდებს დაოჯახება რომ უნდათ და სიტყვაზე ფერმის გაკეთება უნდათ რაღაცა, აი უთხრა დაუკავშირდა იმ ადამიანს, რომელიც არის ემიგრაციაში, შეიძლება ვაფშე არაპირებს აქეთ ჩამოსვლას, მაგრამ ის მიწა აქვს, აქვს და რაღაც და არის, ან ძალიან ბევრი ეგეთი кейსი და შემთხვევა არის, რომ ესე იგი ვიღაცის გაყიდონ დომია მიწის რაღაცა და ვეპოულობენ ვინ სადარი, ვის სადაგ ნაყიდი აქვს ვიღაცა ირანელს და საერთოდ დაკარგულია კაციშუნა, არ იცი სადარი, უცხოეთშია ისევ წასული, ან მოკვდა გადარჩა, არის, ანუ ძალიან ბევრი ეგეთი რამეა და მე ვიცი გამიგია და მესმის, მაგრამ ეხა მე ვამბობ იმას, რომ აი მე მესმის, რომ ამხელა მიწაზე უთხრა, რომ აი მოდი მივაქირაოთ, დაჟე იქით გადაგიხდიან, ანუ ფერმას გააშენოთ, 2 ჰექტარი გაქვს მიწა, რომელიც არ ჩამოღებული არაფერი, სიტყვაზე გაფორმებული გაქვს, უცხოეთში ხარ, შენ შეიძლება აქ არასდროს აღარ ჩამოხვიდე, ანუ მთავრობის წარმომადგენელი ამ ემიგრანტს ვინც არის და დაუკავშირდეს და უთხრა, მოდი რა ჩვენ პროექტს ვახორციელებთ, ესე რა, აი ოჯახი, აი წყვილების დაოჯახებას უწყობთ ხელს, შეუშვებთ, ფერმას გააკეთებენ რაღაცა და თქვა ერთი წელი უფასოდ შეუშვან, ორი წელი და იმი ორი წელს მერე სიტყვაზე გადაგიხდიან, იქით გადაგიხდიან ქირას. არა კაცო, შენ ახლა იქ რო ხარო, ანუ ემიგრაციაში რო ხარო, იქაო კარგად რო ხარო და აქაც მიწა გაქო, ხო? მოდი ახლა მე თქვენ მოგწოლი თუ რა, რა ბუნჩი ხარ კარგად თუ რა, რატო არ მიხდი მე გადასახადო და რატო უნდა გადაგიხადოს გადასახადს, გადასახადი. ერთი რამე არის, ნახეთ რაში, ხო და მოგეთქვით მოიცა, რაღაც გამახსნა ყველაზე მთავარი. ანუ აქ მივდივართ მატრიცული სისტემის ამბიდან იქამდე, რომ როდესაც ქრისტე ამბობს მიეცეთ კეისარს კეისრისა, ღმერთს ღვთისა. აი რას ნიშნავს კეისარს კეისრისა რა? აი ამაზე გამამახვილებთ ახლა ყურადღებას, ეს ჩავათავეს თემა. სწორი ზღვარი გავლოს. მთავარი ჩემი აზრით საზომი და მთავარი ორიენტირი, ანუ ფინანსთა მინისტროსა და შემოსავლების სამსახურისთვის უნდა იყოს ის, რომ ადამიანები, ვისი ყოფაც, ვისი მსყიდველობითი უნარიც არ გაუმჯობესებულა ბოლო წლების განმავლობაში და თუ ეს ადამიანები არ იბეგრებოდნენ ადრე ქონების გადასახადით, ჩემი აზრით, აი თავარი ორიენტირი ეს უნდა იყოს, რომ მათ არ მოუწიოთ ქონების გადასახადის გადახდა. ვინაიდან ჩვენ ხედავთ, რომ
მძიმე სოციალური ფონია ჩვენ ქვეყანაში, ძალიან მაღალი მაჩვენებელი არის იგივე მიგრაციის. და მე ჟურნალისტი აგზავნებს თუ TikTok-ზე ვისაც ყავართ ჩემს TikTok-ზე რეპოსტებში მაქვს გადაზიარებული რა. გადაზიარებული რეპოსტები როარი იქ მაქვს ეს სიუჟეტი შეგიძლიათ ნახოთ. 7 წუთიანია დიდარი არ, ну, სხვაგანს ისაც იქნება ნახავთ რა. ანუ რისი თქმა მინდა, საერთო ჯამში რო ვიცოდეთ, მოდი და მე აქ კომენტარებსაც წავიკითხო და კიდე განმავრცობ რაღაც თემა, რაღაც საკითხებს. ანუ საერთო ჯამში რო ვიცოდეთ, როდესაც ანუ ეხა ის რო ევროპაში რაღაცა არის, ეგ ხალხო, ანუ ეგ რომ არის უარეს იკასო. რო არის ამ მიწაზე უძრავ ქონებას რო არის გადასახადი რა ევროპა რო იხსნის და ჩვენც უნდა გადავიხადოთ ეგ არის უარესი ხახმო ეგ პანაცია და შეღავათი კი არ არის ჩვენთვის უარესი მთლად უარესი იქაც რო არის უარესი ანუ ესე უნდა შეხედოთ ხო და ან ახლა ჩვენ რა უნდა ვიცოდეთ რომ როდესაც ესე იგი ნახეთ უნდა ვიმსჯელოთ ფაქტებით რა ფაქტების ლოგიკით უნდა ვიმსჯელოთ როდესაც შენ თავრობა ესე იგი გეუბნება რომ უნდა გადაიხადო გადასახადი შენ საკუთრებაში. ანუ ეს იმას ნიშნავს, ხახმო, ხისტად შეხედეთ, ცივი გონებით შეხედეთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ქონება შენი არ არის. ეხლა რას ნიშნავს, რომ არ არის? ანუ რანერად არ არის? ჩემი აიძახი, ხო? ბაბუამ დამიტოვა, იმა დამიტოვა, ვიყიდე. ანუ ეს ნიშნავს, რომ შენ გაქვს დროებით მფლობელობაში. ჩვენ აქ აქ მივდივართ, ანუ აქედან მივდივართ იქამდე, რომ აი ლენინმა როგორ გადაიბარა სისტემა? დაცემულმა ძალებმა როგორ გადაიბარეს სისტემა ედემის ბაღში, ანუ აქამდე მივდივართ. ზუსტად ყველაფერი იწყება აი აქედან რა. აი ედემის ბაღში, როდესაც ადამი და ევა შეცდნენ, მათ კონ მე ვახსენე ერთ-ერთ ვიდეოში, მათ კონტრაქტს მოაწერეს ხელი. ანუ იქ ეგ რა ვქვი, ბოროტი ძალა გველის სახით რო იყო შესული ეს რაღაცა. კი არა, მოუქსერო ქსებია ფურცელი და ხელი მო არა, ხელის მოწერა და ესე ვთქვათ კონტრაქტის გაფორმება ხელის მოწერით არ ხდება მარტო, ანუ სიტყვიერი შეთანხმებით მოხდა, იმით რომ ანუ რა მოხდა, რომ არსებობდა საფრთხო სისტემა, სადაც ადამიანები უნდა აი იქიდან იწყება ეს ყველაფერი და მე ლენინის ამბავზე მივალთ რა. ანუ არსებობდა საფრთხო სისტემა, ანუ პროგრამა, ანუ პროგრამირების ენა ესე რომ ვთქვათ, რაც დაწერა ღმერთმა, ანუ პროგრამირების ენა დაწერა, რის მიხედვითაც ადამიანები გაივლინენ, ადამი და ევა გაივლინენ განხორთობის გზას და მივიდნენ იქამდე, რომ იქ ხეთ ცნობადი სახე და ის რაც იყო სიცოცხლის ხიდა, მოკლედ იმ ცნობადისა კეთილისა და ბოროტისა რაც იყო, ხო, ყოველ შემთხვევაში ის ენერგეტიკული ველი ხეც იქნებოდა და ერთგვარი ენერგეტიკული ველი. ყველაზე კარგად ეს ნაჩვენები არის ფილმ ავატარში, რა, აი დაახლოებით ეგეთი ტიპის აი ნაცნავით რომ მიერთება რო ხდება რა, აი რა ფორმით მოხდებოდა მიერთება ამ ხესთან ვაშლის შეჭმით თუ რითი, მაგას მნიშვნელობა არ არის, აქვს ეს არის მეორე ხარისხოვანი, მაგრამ მოვიდოდა დრო, ანუ ჩვენ წინა ამის გამარტებაში ამას ვეცნობით, რომ აუცილებლად მოვიდოდა დრო, როდესაც ამ ნაყოფს ადამიანები მიიღებდნენ. ანუ განხრთობის პროცესის ერთგვარი სისტემა არსებობდა, მაგრამ ბოროტი ძალა, დაცემული ძალა არსებობს იმისთვის, რომ ყველაფერი კეთილი შეატრიალოს და ანუ გააუკუღმართოს და ეუბნება ადამიანებს, რომ განხრთობის გზა, ანუ ეს არ არის ერთადერთი, ანუ სიცრუე მაგაში მდგომარეობს, რომ ერთადერთი გზა, ანუ მე ვარ გზადაჭეშმარიტება, ანუ ერთადერთი გზა არის ღმერთის გზა, დანარჩენი არის, ანუ მყოფადობა არ გააჩნია და შესთავაზა დავცმულმა, ანუ დემონმა შესთავაზა, ბოროტმა ძალამ შესთავაზა ევას, რომ მოდი ის რაც არ არსებობს, ანუ რაღაცა ალტერნატივა შესთავაზა, ალტერნატიული გზა, რითაც თქვენ კაცო არ მოკვდებით, მიიღეთ ეს ხის ნაყოფი და ასე შემდეგ. მოგეთ რაც მოხდა, ხო ვიცით ეს ყველაფერი, ხა რო აღარ გავაგრძელოთ და მათ ეს მიიღეს, ნუ ადამ და ევა ეს მიიღეს ეს ნაყოფი, ანუ ამით უარი თქვენ საფრთხო სისტემაზე. შესაბამისად, რადგან თავისი ნებით მიიღეს დაცემული ანგელოზების, ესე იგი, მიერ შეთავაზებული, ესე ვთქვათ, პროგრამა, ჩათვალე ჩვეულებრივად შენთვის სახში ხარ და ვიღაცა სექტანტი გიკუნებს კარებზე, ანუ ეს ზუსტად ანალოგიური სქემაა რა, ანუ ხარ მართლმადიდებელი ქრისტიანი, იცი რომ აი თუ ამ გზას გაყვები და იქ ძალიან ბევრი რაღაცა შენი პირადი განხრთობის ბრძოლა გაქვს გასავლელი, ანუ მართლმადიდებელი ქრისტიანი რო ხარ, ეს უკვე მარტო ეგეც არ არის საკმარისი, რომ აი 100%-იანი ცხონდები, ხო? იქ კიდე რამდენი პრობლემაა შენი პირადი შინაგან ღმერთი იპოვა და ასე შემდგომ და აი რამდენი პრობლემა გაქვს ის, რომ ან ცხონდები იქაც და ან ვერა. და ამ დროს გიკაკუნებს კარებზე ვიღაცა სხვა უკვე მწვალებელი, ჩვენთვის მწვალებელი და სექტანტი და გეუბნება, რომ იცი რა, ეგ მაგ გართობის გზას თავი გაანდები და მე უკეთესი ვიცი. ანუ ზუსტად ანალოგი სექტანტი, აი სექტა შექმნა, ანუ ჩვეულებრივი მწვალებლობა და სექტა შექმნა დაცემულმა ანგელოზმა, დაცემულმა ძალამ და შეიტანა ეს მწვალებლური სწავლება ედემის ბაღში და ადამიანმა ამას ხელი მოაწერეს.
ადამ და ევა, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ძირითად ადამიანები, ხა სხვა რასები რა იყო და როგორ იყო, ჩვენ მაგის გარშემო უბრალოდ ჩვენ შეიძლება თეორიების დონეზე განვიხილოთ, მაგრამ ჩვენ ძირითად უნდა მივყვეთ ბიბლიის ხაზს, ანუ ვერ ასე დოგმატურ დონეზე ვერ გადავხოთ, მაგრამ შეიძლება რაღაც არსებობდა კაინის ცივილიზაციაზე განვიხილოთ, ეხლა მაგას თავი მაგაზე არ ვლაპარაკობთ ამ თვითას უბრალოდ. ხო და მიიღეს და ანუ ამით მოხდა მთლიანად დედამიწის ტერიტორიის გადაბარება დაცემულ ძალაზე. ანუ ეს რას ნიშნავს? და ან და იმის მერე რომ ეს ესე ვთქვა გამოსყიდვა მომხდარიყო, ამ ყველაფრის გამოსყიდვა მომხდარიყო, მსგავსი ცვლილება არ მომხდარა რა. ანუ ერთადერთი მოხდა რა, წარღვნა იყო წმენდა ხალხის და ეგ მაგასთან არაფერ შუაში იყო და მეორე მასშტაბური ყველაზე ერთ-ერთი მთავარი მოვლენა, ერთადერთი მთავარი მოვლენა რაც იყო ძე ჰიპო, ანუ მეორე ჰიპოსტასის ძე კაცის ძე ღმერთის განკაცება, სადაც ანუ ძე ღმერთის განკაცება არ ემსახურებოდა ანუ აი ამ სისტემის გამოსყიდვას, არამედ ემსახურებოდა თვითონ დაცემული ადამიანის ბუნების გამოსყიდვას რა, ადამიანის დაცემული ადამიანის ბუნების გამოსყიდვას ემსახურებოდა და ზუსტად აი ამ ტერიტორიების დაბრუნებას მთლიანად დედამიწის როგორც აი საღვთო პროგრამის გავრცელების თავიდან განახლების როგორც განახლების თავიდან განახლების არეალი, ეს იქნება უკვე მეორე დმოსვლა, ანუ ქრისტიანის მეორე დმოსვლა, როდესაც ძალაუფლებას ბოლომდე აიღებს ხელში. განაიხლა აქვს დაკარგული უბრალოდ ეს მიშვებულია სადავეები, რათა ადამიანები გამოიცადონ. ხო და ანუ ადამი და ევას მომენტში, აი შეცდენის მომენტში რაც მოხდა, ჩვენ იმ მომენტში ვართ ახლა. უბრალოდ ფორმალობები შეიცვალა, ჩვენ ისე ვიქავართ, რაღაცები შეიცვალა, ეს უბრალოდ საბუთები, ფორმალობები, რაღაცა მიდგომების საკითხების მიმართ, მაგრამ ანუ რითი თქმა მინდა რომ ანუ ჩვენ ადამიანებმა დავკარგეთ ჩვენივე ნებით, იმის გამო რომ შევცდით, ანუ ადამი და ევა რომ შეცდა, ჩვენ მისი შთამომავლები ვიმკით აი ამ ესე ვთქვათ აი ამ იმას რა ქვია დანაშაულზე ვიმკით ამ სასჯელს და დღემდე, ანუ ეს არის დადასტურება იმისა, ანუ აი რაც მოყვება ეს ყველაფერი, ანუ ეს დადასტურება არის, აი ამ გადასახადის დადება დადასტურება არის იმისა, რომ დედამიწის ტერიტორია, რაც პროგრამა ბუგიმენის ამ ჩემ ვიდეო დასაკრავსიაში რაც მიდევს, რომ ყველა კვადრატულ მეტრს დემონები აკონტროლებენ. ანუ ეს არის მათი ტერიტორია და ქრისტეს როდესაც თავაზობს ეცხადება ლუციფერი თუ სატანა ვინც არის, ხო, დაცემული ანგელოზი როდესაც ეცხადება ქრისტეს და ეუბნება რომ თელ სამყაროს მე შენ მოგცემო, ანუ თელ მატერიალურ სამყაროს თავაზობს, ოღონ თაყვანი მეციო, ანუ ლოგიკას არის მოკლებული, რომ ლოგიკას იქნებოდა მოკლებული, რომ ესე იგი როგორ შესთავაზებდა ის ქრისტე მას როგორ წინასწარმეტყველი ეგონა, მაგრამ ეჭობდა იყო თუ არა მესია, არ იცოდა, ვერ ხვდებოდნენ დაცემული ძალები, ვერ ხვდებოდნენ და ანგელოზებმაც არ იცოდნენ ეგ საერთოდ ქრისტე მესია იყო თუ არა ჯვარცმამდე და ამიტომ სთავაზობს მთლიან მატერიალურ სამყაროს სთავაზობს, ოღონდ თაყვანი მეცი მეო. ანუ აქ არის ის რომ ეს ტერიტორიები იყო დაცემული ძალების და იყო და არის კიდევაც. ანუ ჯვარცმით და აღდგომით მან არაფერი ცვლილება არ შესულა ეკლესია დაწესდა და ადამიანური ბუნების გამოსყიდვა მოხდა. ანუ ქრისტეს მოსვლა იყო ძეღმერთის განკაცება, იმსახურება და იმას, ანუ ემსახურებოდა იმას, რაც ადამიანს ესე ვთქვათ არ შეეძლო რა, ანუ რაც არ შეეძლო და რაც უფრო მთავარი და პრიორიტეტული სამოთხის ედემის სამოთხის კარი გახსნილიყო და ანუ კაცობრიობა შერიგებოდა ღმერთს. ამიტომ ქრისტეს მოსვლა ამ მიწების აი რას მომიცით და როდესაც ისეუნება, ანუ ამ ესე ვთქვათ აიგნორებს ქრისტე აი ამ თემას, ანუ ეს მისთვის არ ამას გავივლით ჩვენ მერე განმარტებებში კიდე რომ მის ამისთვის არ არის ქრისტე მოსვლით, აი სასწაულებს რო ახდენ და ისიც საჭირო იყო რაღაც მომენტში, მაგრამ აი ისრაელ ძველ მოკლედ შეულე ერს რა უნდა და აი რომის იმპერიისგან თავდასხნა თავის დახსნა და ესე იგი რაღაც ოკუპაციის ქვეშ რო იყო, რაღაც გარკვეული ტიპის პოლიტიკურ ოკუპაციის ქვეშ რომ იყო, აი აქედან თავის დახსნა რო უნდა და ამას ეხოცებოდნენ ფარისეულები ხალხი, ყველა ამას ეხოცებოდა ქრისტეს, ანუ ეხლაც მესია რომ მოვიდეს სიტყვაზე, აი რომ ეხლა რომ მოსულიყო მესია, ხალხი ეტყოდა რომ აი რუსეთის იმიდან რა ქვია ოკუპაციიდან გვიხსენიო რა, ეს ანალოგიურად უთხრა ის და ქრისტე ამისთვის არ იყო განკაცებული, ქრისტემ თავარი იდეისთვის განკაცა, რაც ადამიანურ ბუნებას მამამთავრებსაც არ შეეძლო და ხა რატო გადავეშვით რომ ანუ ეს ქრისტესაც კი არ შეუტანე ამაში ცვლილებებს, ხო ხვდებით, ახლა ადამიანმა სხვა მინდა შეიტანოს, ხო, მამამთავრებმა და სხვა ვერა მინდა შეიტანა ამაში ცვლილებები, ეს ანუ პირველ ეტაპზე იყო აუცილებელი ადამიანური ბუნების გამოსყიდვა და მეორე ეტაპზე უკვე მეორე დმოსვლის დროს უკვე მთლიან ტერიტორიას და ყველაფერს
უკვე ის რჩეული ადამიანები, ახალი სხეულით, ახალი ცა და ახალი მიწა, უკვე აპოკალიფსის შემდგომ პერიოდი უკვე დაუბრუნდება და მთელი ჯოჯოხეთი და დემონები, ნათქვამი რო არის წინასწარმეტყველებაში, რომ ანუ ჯოჯოხეთის თან ჯოჯოხეთი გენიაში ჩავარდებიან და დაილუქება და მორჩა. ანუ ესე ვთქვა, ეს ბოროტების ბრძანებლობა ან მიწებთან დაკავშირებით, ტერიტორიებთან დაკავშირებით, ხო? მერე უკვე სხვა ტიპის ცხოვრება იქნება, მაგრამ უკვე გაუქმდებათ, მაგრამ ამ ეტაპზე იმის თქმა მინდა, რომ ეს დაცემული, აი მატრიცული სისტემა შეიქმნა ზუსტად მაშინ, როდესაც ადამიანებმა მიიღეს ალტერნატიული ვერსია, ანუ განაღმრთობის და კარგად ყოფნის ალტერნატიული ვერსია მიიღეს ბოროტი ძალისგან ედემის ბაღში. აი მაშინ შეიქმნა მატრიცული სისტემა. უბრალოდ ამ მატრიცულ სისტემას რელიგიაში ამა ქვეყნის სული ეწოდება რა, აი ამ ქვეყნიური სული და სხვადასხვა ტერმინები, მაგრამ იდეა ერთია რა. და ზუსტად მაშინ მოეწერა ხელი, რომ ადამიანებმა თავად გადააბარეს მიწები და ყველაფერი თავად გადაბარდა დაცემულ ძალებს და დღემდე ესეა, ანუ დღემდე ესეა და ანალოგიურად ამიტომაც წესდება გადასახადი, იმიტომ რომ როგორ შეიძლება გადასახადი, ანუ ნახერას ვამბობ, ანუ ნივთი მაქვს მე, კაცო, და ვიღაცას რატო უნდა გადავუხადო გადასახადი? აი ნივთი არის ჩემი და მე ვუხდი, ანუ აი ბინისქირას რატო იხდის ადამიანი? იმიტომ ბინისქირას, იმიტომ იხდის, რომ სხვის ბინაში არის შესული. ანუ ძალიან მარტივი, ანუ ჩვენ ვიხდით ხახნო მიწის, ან ჩვენ ვიხდით ქირას, ანუ იმიტომ რომ ჩვენ ნაქირავები გვაქვს ბოროტი ძალების მიერ ოკუპირებული ტერიტორია. ნახეთ, ბოროტი ძალების მიერ ოკუპირებული დედამიწა ჩვენ გვაქვს ნაქირავები. ან ფორმულირება ხომ მიხვდით, მე მგონი კარგად ჩამოვაყალიბე რა. იმიტომ რომ ბოროტი ძალების მიერ, დაცემული ანგელოზების მიერ, რომელსაც ჩვენ ხა ამ მომენტში თვალით ვერ ვხედავთ, მაგრამ აპოკალიფსის დროს უფრო უკეთესად დავინახავთ, ეს არის მათ მიერ ოკუპირებული ტერიტორიები და ჩვენ ვიხდით ქირას. ეს რო პარლამენტში გავიდა, გამოვიდა, ეს ხახნ, ეს არის ყველაფერი ფორმალობები და ნახეთ როგორ რაღაც არის მთავრობა, ნახეთ გინდა ჩვენ და გინდა სხვა მთავრობა, რომ ეს რო არ იყოს მატრიცული სისტემის ნაწილი და არ ლენინური სისტემის ნაწილი, ხო? და უბრალოდ ცალკე მთავრობა რო იყოს, ნახეთ ძალიან მარტივი წეგანაც ხსენდე, ძალიან მარტივად იქნებოდა ჩამოსაგდები, ანუ მთავრობა იქნებოდა ძალიან მარტივად ჩამოსაგდები და შესაძლებელი. და როდესაც ზვიად გავსახურდი, ესე იგი ხალხი და ანუ როდესაც მართლა ეროვნული მოვიდა მთავრობა, მაშინ რუსეთი ვერ ჩაერეოდა, ხვდებით? რატო ვიეტნამი არ ჩაერია, კაცო, იქიდან? ანუ იმიტომ ჩაერია რუსეთი, რომ რუსულ სისტემაზე ვზივართ და ამ პოლიტიკურ სისტემაში ძალადობით მონარქების დახვრეტა, ამ ლენინის და ამათ მიერ რაც მოხდა, მოკლედ ეს საბჭოთა სისტემის ამბები უნდა გავიაროთ, მოხდა გადაბარება. და ანუ შენ აქ შენს მთავრობას არავინ არ დაგასმევინებს და არავინ არ გაგაპარპაშებს. ანუ ეს ითქმა მინდა, რომ ტოტალური კონტროლი და დიქტატურა ძლიერდება, მიმდინარეობს ეს პროცესები, ღრმად იზრდება, ძლიერდება ეს პროცესები, ამის თქმა მინდა. და ანუ უნდა ვიცოდეთ ხახნო, რომ ლოზუნგი არა ძალადობას, ესეთი რამე სამყაროში არ არსებობს. უბრალოდ ეს ადამიანმა მოიფიქრა. ანუ ფიქტიური, ფაქტიური თუ რამის, ანუ რეალური არსებობა არა ძალადობას არ გა, ანუ ამ ტერმინი რაც არის არა ძალადობას, ამას ამ ტერმინის რეალური არსი არ გააჩნია. ეს არის გამოგონილი რამე, იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც ჩვენ ხედავთ, არის ყველაფერი დამყარებული ძალადობაზე. ეს უნდა ვიცოდეთ. და როდესაც ანუ ვიხდით ჩვენ, აი ჩვენ უკვე ძალადობის მსხვერპლი ვართ და რა უნდა ვქნათ, ვერავინ ვერაფერს ვერ იზავს პირდაპირ გეუბნებით, ვერავინ ვერაფერს ვერ იზავს, სანამ ერთადერთი გამოსავალი არის იმაში, ნუ რომ გამოსავალი იქნება იმაში, რომ ანუ დიქტატურას უნდა დაუპირისპირო ორჯერ მეტი ტირანიული დიქტატურა რა. ანუ შევიკრიბოთ და პარლამენტთან გავიდეთ და რაღაცები, ეგ არის ზღაპარი. ერთი ორი გამონაკლისის გარდა, როდესაც უბრალოდ ეს გარკვევების პროპაგანდის წინააღმდეგ მიდის გამოსვლები და რაღაცა დანარჩ მაგების გარდა, უბრალოდ დანარჩენი პოლიტიკური გამოსვლები რაც არის, ყველა ეს არის ენერგეტიკული სხვებშეწირვა. ეგ არის ყველა ბლეფი და სისულელე. უბრალოდ როდესაც ახლა ეკლესია და ერი ერთად გას და გარყვნების პროპაგანდის წინააღმდეგ რაღაცა, იგი სხვა თემა არის, მაგრამ დანარჩენი, აი დანარჩენი ხომ არის მატრიცულ სისტემას შენ, მატრიცას შენ აძლევ, დაცემულ ანგელოზებს შენ აძლევ ენერგეტიკას, ენერგიას, ანუ მიდიხარ და გოდების ტაძართან და ყვირი, იცინი, ხარობ, მნიშვნელობა არ აქვს, ენერგიას გამოყოფ და შენი ენერგიით იტენება და იტენება მატრიცა რა. ხო და ამით ვერავინ ვერაფერს ვერ შეცვლის. პირიქით კი არ შეცვლი კი არა, პირიქით ენერგიას შენ თვითონ აძლევ. ხო და იმის თქმა მინდოდა, რომ ამას მოახერხებს მხოლოდ და მხოლოდ, აი ისტორიულად შე როგორც ვიცით, რომ ანუ რეალურად რა დიქტატორი იყო, რა რეალურად ტირანიული დიქტატორი იყო დავით აღმაშენებელი, რეალურად რო ვთქვათ ესია, იმიტომ მაგით გადაარჩინა ქვეყანა.
ანუ დავით აღმაშენებელზე სამჯერ მეტი დიქტატორი უნდა იყოს და აქ დიდი ხოცვა-ჟლეტა უნდა მოაწყოს პირდაპირ გეუბნებით, როდესაც მონარქი გახდება და ჩემი აზრით პირამიდიდან გამოვა თუ როგორც იქნება მნიშვნელობა არ აქვს, მე ჩემ პირადი აზრი მაქვს დაფიქსირებული მაქვს ვიდეოებში, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, როგორ მოხდება და რანაირად მოხდება, მაგრამ მთავარია ის, რომ როდესაც მონარქი მოვა, ეს მონარქი უნდა იყოს მონარქი, რა იცი, ვიღაცა ლოყები ღაჟღაჟა ბაბუა ვაკურთხოთ მეფეთ, ეს ამაზე კი არ არის ხალხო საუბარი. როდესაც მონარქი მოვა, მონარქი უნდა იყოს იმდენად დიდი ტირანია, იმდენად დიდი ტირანი უნდა იყოს, რომ ანუ ამ სისტემას აჯობოს. წარმოგიდგენიათ, რა თქმა უნდა, მას ხალხი უკვე ხალხის მზაობაც იქნება საჭირო, რომ გვერდში დაუდგეს და ანუ უნდა ატყდეს ძალიან დიდი, ანუ გადატრიალება კი არ არის ხალხო, გადატრიალებაზე კი არ არის საუბარი. ანუ ქვეყნის, ანუ სამოქალაქო ომზე კი არ არის საუბარი. ანუ ჩაიკეტოს ქვეყანა და ატყდეს, ანუ აი მასობრივი ხოცვა ჟლეტვა რა, აი მასობრივი პირდაპირ მნიშვნელობით, და ეს იქნება აუცილებლად იქნება გარკვეულ ტიპის პროფესიებს შორის, ეთნოსებს შორის, რელიგიურ დაპირისპირებას, ყველანაირი ტიპის დაპირისპირება მოხდება. დამყარდება ტირანია იმ კუთხით, რომ რაც აი რეალურად რაც უნდა და აი რა იდეებიც იქნა გაჟღერებული სხვათა შორის, აი ზუსტად გამსახურდიას მიერ, უბრალოდ იმ ეტაპზე მიღწეული ვერ იქნებოდა. მაგრამ ჩათვალეთ, რომ ეს იდეები არის ერთგვარი წინასწარმეტყველება, რომელიც აუცილებლად ახდება, უბრალოდ ამას დაჭირდება ძალიან დიდი ენერგია. ამას და ამას და მონარქი ამას როგორ რაღაც არის, იცი, შენ ქვეყანაში ის რო ხარ, რა ქვია, პროდავსავლური პოლიტიკა რო გაქვს და ჯარში კალაშნიკოვის მეტი არაფერი გიდევს, ხო? M17-ის გარდა კალაშნიკოვის მეტი ავტომატზე გულისხმობ, კალაშნიკოვის ავტომატის მეტი არაფერი რო არა გაქვს, ხო? აი რეალურად ძირითადი შეიარაღება რუსეთისგან რო გაქვს, ხო? და შენ ამ დროს პროდასავლური პოლიტიკა გაქვს თვითონ, ანუ ეს არის საკუთარი თავის მოტყუება, ანუ და ის, რომ სულაზე მონარქიც კალაშნიკოვს აიღებს ხელში და ვიღაცებს დახოცავს, არა ხალხო, აქ უკვე სხვა ტიპის ენერგეტიკული იარაღებზია საუბარი, სადაც ვერანაირი სხვა, ვერც რუსული და ვერც დასავლური სისტემა, მატრიცული სისტემა ვერ აჯობებს, ანუ ეგ დიდი თემაა რა. ეხეთ ორ კომენტარსაც წავიკითხავ. ანუ ამით იმის თქვა მინდოდა, იმის მოყოლა მინდოდა, რომ ეს ჩვენი ეს მიწები არ არის ჩვენი. ანუ ეს უნდა გავითავისოთ. აი აქამდე ჩვენ შეიძლება გვგონებოდა, რომ აი დაგვეჯერებინა, თავი მოგვეტყუებინა, რომ ჩვენი იყო. აი 2024 წლიდან უკვე ჩვენ გვეცოდინება, რომ აქამდე არ ყოფილა თორმე ჩვენი. უბრალოდ ჩვენ იმ გადასახად სხვა ტიპის იმით ვიხდიდით. ხო, ერთი ემიგრანტებთან იმაზე ვთქვი, ხო, აი ემიგრანტებთან დაკავშირებით ხარ ამენდა ვთქვა. ანუ აქაც კომენტარებშიც გამოჩნდა. პირველ ეგრევე ეგ გამოჩნდა იდეა, რომ ნახეთ რა ხდება. ან ნახეთ რა ხდება. აი ემიგრანტების პოზიცია წარმოიდგინე. ემი ძალიან ბევრი მიყურებს და ნახეთ როგორ არის რეალობაში. ემიგრანტი არის წასულის საზოგადოებრივ გარეთ იმისთვის, რომ იქ იმუშაოს. და ხა ნახეთ რამდენად იწეწება ადამიანი. ანუ აქ ხო ფულს აგზავნის, უყურეთ, აქ ხო აგზავნის ფულს ერთი რაღაცა, ანუ ნახევრად აქ აგზავნის და მეორე ნახევრად იქ პირადი რაღაცა მოხმარების ამბები და ადვოკატები და მეორე და გადასახადები და მეორე ნახევარს ის ქვეყანა, ანუ ის ქვეყ ის ემიგრაციაში, სადაც არის თვითონ ის ქვეყანა წეწავს. ანუ რა გამოდის, რომ იმ ქვეყნის მთავრობა, ანუ რისთვის მუშაობს, რომ უბრალოდ აიარსებოს და ის ქვეყნის მთავრობაც წეწავს და ეს საკუთარი სამშობლოს მთავრობაც წეწავს და ეს გაწეწვა რო არ ეყო, რო არ ეყო, ეხა დაამატა ის, რომ ანუ უფრო კარგად უნდა გაგწეწოთ და ესე იგი რას ნიშნავს, რომ ემიგრანტი როდესაც ჩავა იქ, ამდენ წელია ჩასულია და ყიდულობს მიწასა, ბინასა, რაღაცას და ჩამოვა, ანუ ეხა სულ იქო ვერ იქნება ადამიანი, რობოტი ხო არ არის სიტყვაზე, ხო? ჩამოსვა ხო უნდა და ხო ჩამოვიდა კაცო და აქ ვარ და ხვდება არანაირი შემოსავალი ისეთი, როგორც უნდა დახვდეს, ხვდებით? ანუ შეს მაქსიმუმ ესე ვთქვა ინერციით და რაღაცა მიწა ქონდა, რაღაცა ქონდა და უკვე წავიდოდა ინერციით, ცოტა აიწყობდა ცხოვრებას, მაგრამ აქ უკვე ხვდება ისეთი ტიპის გადასახადები, რომ ანუ აქ რო საქართველოსში ჩამოვა, აქაც ვერ გაჩერდეს და ვერც იქითაც ვეღარ, ანუ იქ წასვლასაც აზრი აღარ ქონდეს, იმიტომ რომ ანუ საგიჟეთია, ხვდებით რაზეს? ანუ რისთვისაც 10 წელი შეალი, ანუ რას ნიშნავს? ენერგია მიცა ადამიანმა მატრიცას, ანუ იმაზე მეტი ვიდრე მას საერთოდ ევალებოდა რა, ზოგადად ხა ადამიანური გაგებით, ხო? ანუ მატრიცას მისცა ენერგია, აქაც ჩამოვიდა და აქედან მატრიცას აძლევს ენერგიას. ანუ რას ნიშნავს? ირისთვისაც ბინა იყიდა, აქ ჩამოვიდა და ისეთ გადასახადს დაუწესებენ, რომ იმ ბინას დაკარგავს, ან მიწას დაკარგავს და ანუ რისთვის წავიდა აბა მაშინ 10 წელი? ანუ რისთვის წავიდა, ხვდებით? და მთელი პრობლემა მაგაშია, რომ ხალხის გაერთიანებაც კი ვერ შეცვლის. ანუ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ხალხის გაერთიანება
მოიყვანა ზვიად გამ ეროვნული მთავრობა მოიყვანა ხელისუფლებაში, მაგრამ ამან შედეგი მაინც ვერ გამოიღო. ჩაერევა აუცილებლად, ჩაერევა რუსეთი და მაინც იგივე ამბავი დატრიალდება, შიდა დაპირისპირება, შიდა გრიზნია რო იტყვიან, სიბინძურე პოლიტიკური და რა გამყიდველები, გამყიდველები ცოტა გვყავს თუ რა. გამყიდველებას თავი გაანებელ, ყველას თავის შეხედულება აქვს, იმას თავის შეხედულება, ანუ ობიექტურ რეალობას და ანუ შენი ანუ სამშობლოს ენა მამული სარწმუნებას პრიორიტეტად ყველა არ აყენებს და მორჩა ხო ხვდებით რა. ანუ აი გარი ზუსტად აი მონარქის თემა რო აი ერთ პლატფორმაზე მამული ენა სარწმუნება, ეს არის ერთი პლატფორმა, რაზეც რის გარშემოც ერი უნდა ტრიალებდეს და ერი როდესაც ამის გარშემო ვერ ტრიალებს, აუცილებლად შენ მერე გათამაშებს ადვილად დასავლეთიც და რუსეთიც რა. ხო და ხო ყველა არ არის წმინდანი, ვერ მოთხო ყველა წმინდანობას, ხო ვერ მოთხო ყველა პატრიოტობას, სადაც ლაპარაკის ზონაზე ყველა პატრიოტია და სადღირძელოში, მაგრამ რეალურად ხალხი ერთმანეთს არ ინდობს, ხო ხვდებით, ოჯახ წევრები არ ინდობენ ერთმანეთს და ეხა კომენტარებს წავიკითხავ. სეგი ერთი წელს გადამრევ თქვენ, ესე ბანკის ვალით ბინა ვიყიდო, 19 წელი ემიგრაციაში ვიყო და თქვენ თვლით რომ რაიმე უნდა გადაგიხადო, თქვენ ხო არ უბერავთო? გასაგებია, მაგრამ აუცილებლად გადაახტებინა, მე ხვდებით? ძალიან გადაისვარეს თავზეო, გაიგრძეთ ხალხო. ეხა ეს თვითონ ავტორი ვინც არის, გოგონა ვინც დადო ეს ვიდეო, აი ნახეთ ძალიან კაი რაღაც თქვა. ვეცა კაი რამე თქვა რომ ტვინი ჩართეთ ხოლმე, როცა საუბრობთ ევროპაში პენსია არ მოც ეს კი არა ზევითაცა. ხო, პრაიმ ჰაუსის რაღაც ფოტოსესიას 180,000 გაზიარება ორ დღეში ჰქონდა. ასეთ ინფორმაციების გაზიარებაზე არის უხებს ერი თავსო. ანუ აი ეს არის ყამ ყველაფრის ფორმულირება. ანუ როგორ რაღაც არის იცით რომ ამირან გულში მღეროდაო, აი ესე დამოკიდებულებაში ვარ ჩვენ, ეხა არავის არაფერი არ უნდა გვეწოდოს, ესე ვართ რეალობა, იმიტომ რომ დღევანდელი რაღაც აი ბჭყიალებით ვცხოვრობთ, ხო ხვდებით? და როდესაც აი ამით სარგებლობ ზუსტად ეს მატრიცული სისტემა და აი ეს პრაიმ ჰაუსი, მნიშვნელობა არ აქვს გავსი ტიპის გადაცემები, მაგისთვის არის გაკეთებული, ყურადღება გადაკეთებინა სხვა რამე. ამ დროს ამ ნაკლებად საინტერესო სიუჟეტებით საქმე გააკეთოს და ხო რომ მოგადგება და გადამიხადოთ, შენ როგეთ რა ხო არ უბერა რა უნდა გადაგიხადო, შენ მე რა ვიცი ძმაო, სად გეძინა თუ რა ხდებაო, ტელევიზორს არ უყურებო, გეტყვი ან გაიგე? ტელევიზორ კანონი მივიღეთ რამდენი ხანიო, შენ თუ არ უყურებ, ეგრე ჩვენი ბრალიაო, გაიგე? და შენ რო პრაიმ ჰაუსს უყურებდი და ამ დროს იქის მიდიოდა, მაგრამ თან ვერ შეცვლი ვერაფერს. ანუ როგორ რაღაც არის იცი, ანუ გამოღვიძებულ მდგომარეობაში რო იყოს სრულად ერი, აი მთავრობის გარდა, ხო, მაგრამ როგორც იმ ერთ-ერთ ვიდეოში ვახსენე, სად გადის ზღვარი მთავრობასა და ჩვეულებრივ მოქალაქეს შორის, ხო? ის მთავრობა, ის ადმინისტრაცია, აპარატები, ის უ ჩვეულებრივ ხალხი მუშაობს, ხვდებით? ამიტომ ადამიანები თავად ამაშვებიან, რა ქვია, თავად ამყარებენ ამ სისტემას და მე სხვა შეჭუბებიან რა. ხო და ამის თქვა მინდოდა, ხა კიდე რა იყო კომენტარები? ევროპაშიც არისო და ზოგმა რატო გიკვირთაქო? როგორც უცხოეთ შე ძალიან კარგი იქნება ბინებს რომ მყიდრობა და ბიზნეს აქირავებენ, ცოტა ბიუჯეტში შეიტანონო. ანუ საერთოდ უცხოეთში რაც არის იგივე რო შემოდი საქაც, მაგარი რომ ერთი სისტემა ხომ მიხვდე რა. ჩემი შრომით მოგროვებული ფული სახლი ვიყიდო და კიდე ჩემს ნაყიჩში უნდა ვიხადო ფული, ანუ ქირასავით ამათ რაღაცა იგინება. მე მოკლედ მართლა რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვცხოვრობდეთ და ეგ ბიუჯეტი ხალხს ხმარდებოდეს, ისე როგორც წესია, მასმის კარგია, მაგრამ მომღორების. ხო, ანუ ხო და რისით თქმა მინდოდა კიდე ერთი. ანუ ერთ მე ადრე გავია რაღაცა მასტერ კლასები ჩაგვიტარა, ერთ-ერთ სასწავლებელში ვიყავით, ერთ-ერთი უმაღლესის პროფესორი იყო მოსული და არ დავასახებ ხე უნივერსიტეტებს და მოკლედ ერთ-ერთი პროფესორი იყო მოსული, რომელიც ფინანსებს ასწავლიდა რა და მასტერ კლასი ერთი ლექცია ჩაგვიტარა, ანუ რამდენიმე საათიანი და ამ კაცს ჰქონდა გამოცეული, თუ ვინმე იცნობს ძალიან კაია, ესეთი ფინანსურ თემასთან დაკავშირებით ერთი რაღაცა თავისი კვლევა და შრომა ჰქონდა წარმოდგენილი, რელიგიური ანუ ბიბლიური კუთხის პასაჟი ჰქონდა აღებული, ანუ როდესაც ქრისტე ამბობს რომ მიეცით კეისარს კეისრსა და ღმერთს ღვთისა, დაახლოებით ეგრე ერქვა წიგნს, რაღაც პატარა ნაშრომი იყო, მიეცით კეისარს კეისრსა ღმერთს ღვთისა და ანუ იქ ხარ, მე ხარ რელიგიური რაღაცა საეკლესიო განათლება რომ ჰქონდა
მე მივხვდი რა დონეზე მაგარი ლექცია ჩაატარა იმ კაცმა და იქ დანიშნულმა ძალიან ეჭვება, მაგრამ მივხვდა რიყვდან, რა ვიცი, პეპლებს ითვლიდნენ ჰაერში, იმიტომ რომ ვერ მიხვდებოდნენ იმ რა ილაპარაკა, ანუ ძალიან დონე ინფორმაცია მოყვა და იმ კაცმა და დასტურებულად, აი როგორც მტკიცებულებებით, აი ფინანსურ თემაში, აი მოყვა რა, რა დაამტკიცა თავისი კუთხიდან, თავისი სფეროდან გამომდინარე, რომ რატომ უნდა რატომ არის ადამიანი მოქალაქე ვალდებული, რომ გადაიხადოს გადასახადი რა. სახელმწიფოს რატომ უნდა გადაიხადოს გადაუხადოს გადასახადი, ამ გადასახადებთან დაკავშირებით როცა რაღაცა ესე გაორმაგებები ხდება, სულ ეს ამბავი მახსენდება ხოლმე. ნუ მე იქ ერთი საინტერესო კითხვა დაუსვი რა, რომ აი რაც ახლა კითხვა, რომ მე მესმის მეთქი, რომ ან მე მესმის მეთქი, რომ აი თქვა გადასახადს გადავიხდით, ანუ ყველაფერში გეთანხმებით ბატონო მეთქი და ნამდვილად ყველაფერში გეთანხმებით და ნამდვილად გადასახდელია გადასახადი, ნამდვილად უნდა გადაიხადოს მოქალაქემ გადასახადი მეთქი. მაგრამ იმ შემთხვევაში გადაიხდი და გლეხი და ადამიანი გადასახადს გულანთებულად, აი მთელი სულით და გულით და აი მონდომებით გადაიხდი და რომ მან რო იცოდეს, რომ ყველა თეთრი და ყველაფერი ისეთ დონეზე ბიუჯეტის კონტროლდება და ეს ატკატები არ ხდება და ანუ რომ აი რო იცოდეს ადამიანს, რომ ბიუჯეტი და ფულის მოპარვა არ ხდება, გადაიხდი და მეთქი. მაგრამ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ბიუჯეტიდან ხალხი ფულს იპარავს მეთქი, ამიტომ აღარ უნდა ხალხს ამის გადახდა მეთქი რა, და მართალი ხარო, მაგრამ აი უცხოებზე მითხრა ეგეთი რაღაცა, უცხოებზე მაგალითზე, რომ აი სამაგიეროდო ნახეთ რა არისო, უცხოეთში რომ იხდი, ანუ იქ ევროპა და რაღაცა ქვეყნები იყო ნახსენები, უცხოეთში რომ იხდი, ანუ გადასახადებსო სამაგიეროდო მთავრობასაც აკონტროლებენ და მთავრობაც ისეთი მოყავთო, როგორიც თვითონ უნდა თო რა, ანუ როდესაც თანხა გადახდილი აქვს, მე უფრო მეცაც ითხოვენო რა. აი ახლა მატრიცულ სისტემას თუ თავს დავამდებებ, ამ კაცმა მართალი თქვა და ნამდვილად ეხა იქ საფრანგეთში და გერმანიაში და იქ აი ამ ესე დონეზე, როდესაც აი 5 ცენტითაც კი არა, 2 ცენტით რო აძვირებენ და 10 ცენტით რო აძვირებენ ბენზინს, გამოდის ხალხი და თავზე ამხობს ყველაფერს და აი გარკვეულ ესე ვთქვათ მცირე დონეზე ცვლილებების შეკავება შეუძლია მოსახლეობას და ნამდვილად ამ პროფესორმა ნამდვილად სწორი თქვა. მაგრამ ხა მატრიცულ სისტემას ხა ხალხი მაინც ვერ შეცვლის რა. ეს მაინც ენერგიის მიცემა, მაგრამ ნუ ესეც შეღავათი იქნება და ჩვენთვის. მაგრამ იქიდან გამომდინარე ხა ჩვენ ხა კორუპირებული თაობები ვართ, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი თვითონ დაიშალა, მაგრამ ისე საბჭოთა სისტემაზე ვზივართ და საბჭოთა ინერციით მივდივართ. ვისაც კი, ანუ ვისაც კი რა დონეზე შეუძლია, იმ დონეზე იპარავს რა, ანუ ყველა თითქმის რა. ვისაც კი, ანუ თავრობის დონეზე ვიღაცას ისე შეუძლია ატკატები თუ რაღაცით იპარავს, ვიღაცას რაღაცა 10 ლარჯ დონეზე შეუძლებ უბრალოდ 10 ლარჯ დონეზე იპარავს. ხა ეგ ის არის გულისხმობა, კაც ვაჭრობაში ვინ რაფას დაადებს, ეგ ხა მისი საქმეა. ხო ხვდებით, მოკლედ ამის თქმა მინდოდა, საერთოდ ჯამში უნდა ვიცოდეთ, რომ აბა კომენტარებით გადავხედავ. აზოვაცრევად ვიხდი 60-დან აგრომზე ზერაფში ვერ სარგებლობ. შესაძხარს სათხათ ვისაც ქონება აქვს რამე სოციალური რომ მოიხსნება, მე ნახავთ ევროპასო. ნუ ანუ ძალიან ანუ რაღაცები დასარეგულირებელი არის, მაგრამ ძალიან ცუდი ამბავია ეს, მოგეთ საერთო ჯამში რომ ვთქვათ და უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ან უბრალოდ ვიყოთ განწყობილი წინასწარ ვიცოდეთ, რომ ის რომ ჩვენ რაც გგონია, და ნამდვილად რომ პროტესტის გზნობა არ გაგვაჩნდეს, ამას იმიტომ კი არა, ის რაც ჩვენ გგონია, რომ ჩვენია, აღმოჩნდა რომ ჩვენი არ არის და არც ყოფილა. არ არის ჩვენი და არც ყოფილა, ანუ რა, აი ამის თქმა მინდოდა რა. ხო, რაც შეიძლება არ ძირთად მოყვე, ის თქმაც მინდოდა, დანიშნული შეკითხვები დასვით. ჩამოწერილი მაქვს სია, რაც უნდა გადავდო YouTube-ზე, ყველაფერი უბრალოდ ზოგჯერ ძალიან ძალიან ყველაფერს დავდებ, რაც მაქვს. რაც შეგპირდით ვიდეოებს, ყველაფერს დავდებ. აბა ჰე.